Kustbaze arsebuli ekologiuri problemebis gatvalistinebit sazogadoeba kustbelis tsarmomadgenlebi atskhadeben rom kustba rogorc svadasva sakhis sportuli ghonisdziebebis chasatarebeli lokatsia male aktualobas dakarkavs. Irakli Phagava romelits amjerat sazogadoeba kustbels tsarmomadgens da kveqnis qopili sanitaruli ekhimia ganmartavs rom dabinzurebuli da amortizirebuli kvirabebis gamo romiltats tbashi tsqlis tsvlaxteboda isadats dachaobebisken midrekeli tsqali sul upro mdzimi mdgomareobashi vardeba. Ჩვენ თვალწინ ტბა იღუპება ფაქტობრივად. ამას დიდი ბაქტერიოლოგიური კვლევა და დიდი პროფესიონალიზმი არ ჭირდება, რომ დაინახოს ჯერ ერთი დაბინძურება თვანათლივ ჩანს. პლუს ეს ნელქაშები, რომლებიც მსგავსი არაფერი არ იყო, როგორც კიბოს უზრდები მრავლდებიან, აი ისე მოედო მთელ ტბას. და წყლის დონე კატასტროფულად კლებულობს. დღევანდელ პირობებში რაც ჩემთვის ცნობილი არის, აქ არავით არის სპორტული ღონისძიების გამო. ბანაობას კი ფიქრობ რომ პრობლემატური იქნება. ამას ემატება ცხოველების აბანავენ, ძაღლებს აბანავენ. ეს სხვა დაბინძურების გაზრდის ერთ-ერთი საშუალება არის. გიორგი ალავიძე კუსტბის ხშირი სტუმარია. მიუხედავად იმისა, რომ კუსტბაზე მოწყობილ სხვადასხვა სპორტულ შეჯიბრებებში აქტიურად მონაწილეობდა, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა სპორტული ფედერაციის წარმომადგენელი აცხადებს, რომ ბოლო ერთი წელია წყალს სპეციფიკური სუნი აქვს და აქ სპორტული ღონისძიებების ჩატარება ფაქტობრივად შეუძლებელი ხდება. 2011 წლიდან ვატარებთ ღონისძიებებს კუსტბის ტერიტორიაზე. ერთხელ შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირმა ეტლით მოსარგებლემ გადაცურა კიდეც კუსტბა. მაგრამ შარშან უკვე წყალს ჰქონდა სუნი და ამ მიმართულებით მერიასი ჩვენ ჰქონდა თხოვნა რომ გაშეემოწმებინა წყალი გაესინჯათ და წყალს არ აქვს მატება. ეს გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ 2014 წელს ჩატარებული კვლევაა. საზოგადოება კუსტბელის წარმომადგენელი გუგული ქებურია განმარტავს, რომ კვლევის დასკვნაში წყლის ცირკულაციისთვის გვირაბების და არხების მოწესრიგების აუცილებლობა ცალსახადაა მითითებული. ამ დოკუმენტებშია საზოგადოება კუსტბელსა და თბილისის მერიას შორის არსებული მიმოწერაც, სადაც საზოგადოების წევრები მერიას სხვადასხვა პრობლემის მოსაგვარებლად მიმართავდნენ. ანდრე სისტემა მუშაობდა მთელი ქალაქის სისტემა, რომელიც მხედრიონის დროს იყო გაძარცვული და ამრიგად ვეღარ ამუშავეს ეს წყალგაყვანის სისტემა. წერილები იყო სულ ისეთი სხვადასხვა სამსახურები იყო მერიის და პასუხები იყო ისეთი რომ ნუ დღეს თუ არა ხოლ გავაკეთებთ ანდა და რაღაც პირდებოდნენ, მაგრამ ფაქტიურად ეს ყველაფერი რჩებოდა ქაღალდზე. თბილისის მერიაში დიდხანს ცდილობდნენ გარკვევას, შედის თუ არა დედაქალაქის მთავრობის კომპეტენციაში კუსტბის ეკოლოგიური პრობლემის მოგვარება. თუმცა საბოლოოდ, როგორც დავით ნარმანიამ განგვიცხადა, პროცესს მონიტორინგს მერიის სხვადასხვა სამსახურები უწევენ. კუსტბის მიმდებარე ტერიტორია კერძო სექტორს აქვს მართვისუფლებით გადაცემული და ისინი არიან პასუხისმგებელი მიმდებარე ტერიტორიის როგორც კეთილმოწყობაზე, ასევე სისუფთავეზე. ჩვენი სამსახურები მონიტორინგს ახორციელებენ და რა თქმა უნდა, როცა რამე ასე ვთქვათ დადგენილ ნორმებთან შეუსაბამო იქნება, მისცემენ შესაბამის მითითებებს, ასე რომ საზოგადოებასთან ჩვენ კომუნიკაციაში ვართ და შესაბამისად მივიღებთ გადაწყვეტილებებს. სანამ არსებული პრობლემების შესწავლა და მითითებების გაცემა მოხდება, სპორტსმენების და უბრალოდ ცურის მოყვარულთათვის საყვარელი ადგილი ეკოლოგიური დაბინძურების ზღვარზეა.